მთავრობის ადმინისტრაციის უპროსირებას ჯაველიძემ მთავრობის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის და გარეს მოსახლეობის ფონდის ორგანიზებით გამართულ კონფერენციას დაესწრო. მონაცემებზე 2024 წლის მოსახლეობის საყოველთაო აღწერის, ადვოკატირების დონორთა მობილიზებისა და კოორდინაციის საკითხებზე იმჯელეს. კონფერენცია რევაზ ჯაველიძემ გახსნა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის თქმით, საქართველო ითვალისწინებს საერთაშორისო რეკომენდაციებს და ადასტურებს მზაობას ჩაერთოს მოსახლეობის აღწერის 2020 წლის მსოფლიო რაუნდში. საყოველთაო აღწერის ჩატარება, ეს არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი სტატისტიკური ღონისძიება, რომელსაც ქვეყანა ჩაატარებს საერთაშორისო რეკომენდაციების გათვალისწინებით და ვემზადებით, ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა იმ თვალსაზრისით, რომ გვინდა გარდა სახელმწიფოსი ასევე დონორი ორგანიზაციებიც იყვნენ აქტიურად ჩართულები. აღწერის სავარაუდო ბიუჯეტი დღის მდგომარეობით შეადგენს დაახლოებით 29 მილიონ ლარს. მნიშვნელოვანია დონორთა კონტრიბუცია აღწერისთვის საჭირო რესურსების მობილიზებისთვის. ჩვენ ამაყები ვართ, რომ ვართ საქართველოს სტატისტიკის სამსახურის პარტნიორები. მათთან ერთად მუშაობთ სხვადასხვა სახით ტექნიკურ შესაძლებლობებსა და საერთაშორისო სტანდარტებთან დაკავშირებით. იმედი გვაქვს, რომ ბევრ პარტნიორს მოვიზიდოთ იმისთვის, რომ იყვნენ ამ აღწერაში ჩვენთან და საქართველოს სტატისტიკის სამსახურთან ერთად ჩართული. ვულოცავ საქართველოს მთავრობას, ისინი ემზადებიან მასშტაბური სტატისტიკური აღწერისთვის.